კითხვის ნიშნები როგორ შეიძლება არ კონდეს იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც ხდება დაუშვათ ქართული ეკლესიის ირგვლივ და ქართული ეკლესიის თვითონ წეახშიც, მაგრამ ერთი რამე რაც მინდა ხაზგასმით აღნიშნო, არის ის, რომ ეკლესია არის მრავალ ათასწლოვანი ტრადიციის მქონე ინსტიტუცია. მას გააჩნია თავისი რეგულაციები და ყველა თემა, რომელიც ეკლესიას ეხება, მას შეუძლია დაარეგულიროს თვითონ თავისი კანონმდებლობით, თავისი ტრადიციებით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მე მინდა ხაზი გაუსვადა თქვა შემდეგ გარემოებას, რომელიც არის პოლიტიკური და სამართლებრივი თვალსაზრისით მნიშვნელოვანი. რომ ეკლესიის განსაკუთრებული მნიშვნელობის და როლის გამო საქართველოს ცხოვრებაში სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არსებობს საკონსტიტუციო შეთანხმება, კონკორდატსაც უძახიან მას სხვაგვარად. ამ კონკორდატის მიხედვით არის შავი თეთრზე დაფიქსირებული, რომ სახელმწიფო და ეკლესია არ ერევიან ერთმანეთის საქმეებში. როდესაც ადამიანთა კონკრეტულად პარლამენტართა ერთი ჯგუფი ითხოვენ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ერთი კონკრეტული საეკლესიო მაღალი თანამდებობის პირის გამონათქვამებს, ეს არის პირდაპირ ამ მიჯნის წაშლა, რომელიც არის სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთჩაურევლობის თემაზე. ეს იმას ნიშნავს, რომ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის ფარგლებში უნდა დაიბარონ და დაკითხონ მაღალი თანამდებობის პირები, როგორც სამოციქულო ეკლესიიდან, ასევე მთავრობიდან. ეს არის, მე ვფიქრობ, პირდაპირ ცალსახად სრულიად მიუღებელი თემა. ეს არღვევს იმ ფუნდამენტურ პრინციპს რა, თანამშრომლობის პრინციპიც არსებობს ეკლესიასა და სახელმწიფო შორის, მაგრამ ეს არის, იცი, თქვენ ოპოზიციის მოთხოვნა და ოპოზიცია ცდილობს, რომ ორკურთხელს დაიჭერს ერთდროულად ეკლესიის დისკრედიტაციას და მთავრობის დისკრედიტაციასაც შეეცდება. მაგრამ მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა პრინციპი, რის გამოც არ შეიძლება ასეთი ტიპის საგამოძიებო კომისიაზე თანხმობის მიცემა, არის სწორედ ის საკონსტიტუციო შეთანხმება, რომელიც ზემოთ ახსენე. თქვენ საუბრობთ პრინციპზე, თემაზე, თუმცა ასევე კონკრეტული ირღვევა იმ ბრალდებებიდან გამომდინარე, რასაც მაღალი ხელისუფლების პირებს უყურებს კონკრეტული დეობა. შესაბამისად, საზოგადოებასაც და ალბათ თქვენს გაქვთ კითხვები. უნდა იცოდეთ თუ არა, ეს იყო თუ ეს არ იყო. რა დონეზე უნდა დარჩეს? მე გეტყვით, რომ თუ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი, ასეთ შემთხვევაში პროკურატურა არის ვალდებული, რომ ამ თემაზე დაიწყოს გამოძიება. პროკურატურამ განაცხადა, რომ ის არ თვლის საჭირო ამ საქმეზე გამოძიების დაწყებას. ეხლა შეიძლება მოსაზრებები იყოს სხვადასხვა საზოგადოებაში, პოლიტიკურ პარტიებში, სამოქალაქო საზოგადოებაში და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს პარლამენტი და პოლიტიკური მართველი გუნდი არ წყვეტს თუ სად რომელ საქმეზე უნდა დაიწყოს გამოძიება. ამას არეგულირებს კანონი და ჩვენ, რომლებიც დიდი ხანია ვცდილობდით და ვცდილობთ დღესაც, რომ ჩვენი ხელისუფლება იყოს დაბალანსებული, ანუ საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლება იყოს ერთმანეთისგან გამიჯნული, ეს იმას ნიშნავს, რომ პროკურატურას ვერაფერს ვერ დაავალებს ვერც პარლამენტი, ვერც პარლამენტის უმრავლესობა, ვერც მართველი პარტია და ასე შემდეგ. ამიტომ კითხვები, რა თქმა უნდა, არის საზოგადოებისთვის საინტერესო, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ეკლესიის წიაღში თვითონ ბევრი თემის გამოძიება, ბევრი თემის დარეგულება მათ თავად შეუძლიათ, შიდა რეგულაციები, რომელიც გააჩნიათ, ნუ დანარჩენი ახლა უკვე გიპასუხეთ. ხო, თუ ხედავთ სისხლის სამართლის ნიშნავს ბატონო. ვერა. მეუფე იაკობის გამოთქვამში. ვერ ხედავ, იქიდან გამომდინარე. დიახ, პატრიარქის ზე თავდასხმისა და მის შესაძლო ლიკვიდაციის თემაზე ჩვენ ვიცით, რომ ერთი სასულიერო პირი იმყოფება ციხეში, მაშინ როდესაც ეს მასალები გამოვიდა ღია საჯარო სივრცეში, მაშინ პროკურატურამ საკმარისად ჩათვალა მტკიცებულებები იმისათვის, რომ საქმე აღძრულიყო, შემდეგ სასამართლო პროცესი შედგა და ერთი კონკრეტული პირი არის გასამართლებული ძალიან მძიმე ბრალდებით. მაგრამ რაც შეეხება მეუფე იაკობის განცხადებებს, მე გეტყვით, რომ არც ერთმა პერსონამ, რომელსაც ის ასახელებდა თავის დავშვათ ამ ცნობილ სატელევიზიო გამოსვლაში, არ დაადასტურა ასეთი ტიპის შეხვედრის არსებობა. და გეტყვით, რომ აქედან გამომდინარე პროკურატურამაც, როგორც ეტყობა, სრულიად არასერიოზულად ჩათვალა ამ თემაზე და ეწყო მას რაღაცა ტიპის სამართლებრივი რეაგირება. რომ განაცხადა ესეთი რამ, რომ ეკლესიაში მიმდინარეობს პროცესები,
გახსენებთ ჩემს მოსაზრებას, რომელიც ეხება უკვე ყოფილ მეუფე პეტრე ცავას, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით, რომ იყო და არის ნაციონალური მოძრაობის ძალიან აქტიური, არათუ მხარდამჭერი, არამედ მე ვიტყოდი რაღაცა ერთგვარი სულიერი წინამძღვარიც კი და მე არამარტო მის სატელევიზიო გამოსვლებს გულისხმობ, არამედ როდესაც ყველა არჩევნების დროს, რომელიც მიმდინარეობდა ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, ყველა არჩევნების დროს, აი როგორც პოლიტიკოსი ესეთი ტექსტები ისმოდა ამბიონიდან და არა სასულიერო პირისთვის დამახასიათებელი ტექსტები. აქედან გამომდინარე ის თავდასხმა, რომელიც მან პატრიარქზე განახორციელა, მე არ მჯერა, რომ ეს არის პეტრე ცავა, ერთი მოხეტიალე რაინდი ცალკე აღებული, რომელიც ამას მარტო აკეთებს. მე ვიცი და ვარ დარწმუნებული იმაში, რომ პეტრე ცავას უკან დგანან პოლიტიკური მიზნებს მქონე ადამიანები და ის მათთან ერთად ახორციელებდა ამას. მე ამებჯერა, თუმცა ეს არის ჩემი მოსაზრება და ამას რაიმე ტიპის სამართლებრივი დატვირთვას ვერ გიცით. ბაში გადაძვრა დაფაშაკი კითხებით, რაღაც უშიგავსო და ჯერ კიდევ მეუფეშიოს შესახებ. წერილი, სადაც ის ყოფილი სტუდენტები ადამიანური სექსუალური შემოწმების შემოთითის ამბავი. ამ წერილის ნაცვლი ამ უთუარობას მოკლედ ამ ისტორიის ადასტურებს თქვენი ყოფილი მამაო მეუფე ქრისტეფორე წამოვაიძე. ჩემი მამა ორას ნიშნავს. ვისი? არა ბატონო. ეს ინფორმაცია არასორი არის. ქრისტეფორე წამალაიძე დიდი ხანია, რაც არის მე რამდენადაც ვიცი, განკვეთილი ეკლესიიდან, არ არის ეკლესიის წევრი და არასდროს არ ყოფილა ჩემი მოძღვარი. ჩემ მოძღვრებს დაგისახელებ თუ გაინტერესებთ. мама ისაია გახლავთ, რომელიც არის ქოზიფას მონასტრის წინამძღვარი და мама ანდრია, რომელიც არის ჯიხეთის მონასტრის წინამძღვარი და დიდი ხნის ძალიან სასულიერო პირები არიან და ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ვნახავ, თუმცა ჩემს რელიგიურ წამსა და ჩემს სულიერ ცხოვრებაზე ლაპარაკს მე რა თქმა უნდა არ ვაპირებ საჯარო სივრცეში, მაგრამ რა კი მკითხეთ, კი პასუხებ, რომ ეს არ არის მართალი. ამ კონკრეტულ ნამდვილფე იაკობსონ თავალებოთ თავი. ზოგადად ბოლო პერიოდში რა შეტევაც მიდის საპატრიარქოზე. ამას თქვენ როგორ აღწერთ? ეს არის მიზანი მაგური დისკრედიტაციის მიზნით თუ რა? აქაც ძალიან საინტერესო გადახოვებს წააწყდებით ხოლმე ინტერნეტ სივრცეში, საჯარო სივრცეში, რომ აი ხელისუფლებას აწყობს და ხელისუფლება ცდილობს საპატრიარქოს დისკრედიტაციას, ეს თავდასხმები არის ხელისუფლების მიერ ორგანიზებული. შემდეგ მეორე წუთას იგივე ძალები, რომლებიც ამაში ბრალდებიან დღევანდელ მართველ პოლიტიკურ გუნდს, იგივე ძალები აცხადებენ, რომ საპატრიარქო არის რუსეთის ერთადერთი დასაყდენი, ბოლო დასაყდენი, რომ ეს არის რუსული ინსტიტუცია, ასე შემდეგ და თანაც თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ხელისუფლებას ქართულ ოცნებას მოსვლის პირველი დღიდან სწორედ ასეთი ტიპის ნარატივი სადა ჩამოეყალიბებინა ოპოზიციამ, რომ ჩვენ ვართ პრორუსული ძალა, თუმცა ნატოსთან ინტეგრაციის ხარისხი, ამერიკასთან სტრატეგიული პარტნიორობა, ევროკავშირთან თანამშრომლობა, ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ ჩვენ ძალიან ერთგულად მივყვებით პროდასავლური კურსის ერთგულები ვართ და ძალიან ერთგულად მივყვებით ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც ამ მიმართულებით ავიღეთ, უნდა ეს ერთი თემაა, მაგრამ ერთი და იგივე ძალები, რომლებიც ჩვენ და საპატრიარქოს პროვინციულობაში ვდებენ ბრალს, ისინი ამბობენ და რა ლოგიკა არის, რომელი ლოგიკის თანახმად არის ის, რომ ესე იგი ერთმანეთის მსგავსები ებძვიან ერთმანეთს. ეს არის სრული აბსურდი და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხელისუფლების ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი ისიც გახლავთ, რომ ჩვენ არ ჩავრეულოთ 48 წლის განმავლობაში რაც ხელისუფლებაში ვართ საეკლესიო საქმეებში არც ერთი მიმართულებით და ეს შეუძლია დაადასტუროს საპატრიარქოს ყველა წარმომადგენელს და ეს არის განსხვავებული მდგომარეობა ვიდრე იყო წინა ხელისუფლების პირობებში, როდესაც ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს თუ როგორი ხელების გადაგრეხის, გადაბირების და ძალადობის მეთოდებით ეკლესიასთან თანამშრომლობდა კი არა ურთიერთობდა არსებული წინა არსებული ხელისუფლება. ამიტომ ეს ჩვენი პრინციპია, რომ ეკლესია არის თავისი კანონმდებლობით, თავისი იურიდიული სტატუსით ასე შემდეგ ხელშეუხებელი და ჩვენ გვაქვს ძალიან ჰარმონიული და კარგი ურთიერთობა ეკლესიის წარმომადგენლებთან, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან და მიგვაჩნია და მე პირადად მიმაჩნია, როგორც კონსერვატორს, როგორც კონსერვატორების პარტიის ხელმძღვანელს, მიმაჩნია, რომ ის ვინც ებრძვის საქართველოს ეკლესიის ერთიანობას, მას საქართველოს სიკეთე ნამდვილად არ უნდა. ახლა პარასკევს იქნება ლევან აკინის
კი. მე ვამბობ, რომ არ დაუშვებს რომ ამ ფილმის პრემიერა შეგვეს. და ყოველდღე შეიძლება რომ ჩაშალოს ამ ფილმის. კი. ის ამბობს რომ თუ პოლიცია დაიცავს მოქალაქეებს, ისინი გაარღვევენ პოლიციის კორტონს და ასევე დაუპირისპირდებიან პოლიციას. ამ შემთხვევაში რა ზომები უნდა იყოს სახელმწიფო ინტერვენციის რამდენჯერაც ლევან მათგვასაძეს ჰქონია დაიმე სახის მუქარა, ის ყოველთვის ასრულებს ხოლმე თავის სიტყვასაც აი ამ მუქარის ვერ დაგეთანხმებით რომ კანონის მიღმა ვინმე შეუძლია რამის გაკეთება საქართველოში. არავის არ შეუძლია კანონის მიღმა დადგეს, კანონზე ზემოთ დადგეს არც რომელიმე კონკრეტულ პირს, თუნდაც ეს არ იყოს დაუშვათ რაღაცა სტატუსის მქონე პირი და არც თანამდებობის პირს და არც პრეზიდენტიდან დაწყებული რიგითი მოქალაქე ყველა არის კანონის წინაშე თანასწორი. თუ კანონი დაირღვევა აუცილებლად მისი დამღვევი პასუხს აღებს კანონის შესაბამისად. რაც შეეხება კონკრეტულ ფილმს, მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვადა თქვა, რომ მე როგორც კონსერვატორი და კონსერვატიული პარტიის ხელმძღვანელი ვარ კატეგორიული მოწინააღმდეგე, რომ სექსუალური უმცირესობების ცხოვრების შევიწროება მოხდეს და ასევე ვარ კატეგორიული წინააღმდეგი, რომ მოხდეს პროპაგანდა მათი ცხოვრების წესის, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს არ არის სწორი ჩემი ქვეყნის განვითარებისთვის, ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი შვილებისთვის და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ყველგან ყოველთვის დავაფიქსირებ, რომ ამ პროპაგანდის წინააღმდეგი ვარ და არ მერიდება და არ მეშინია ამაზე ლაპარაკის. ეს არის ჩემი წამსი და ჩემი ცხოვრების წესი. საქართველოში, რომელიც არის ტოლერანტობით გამორჩეული ქვეყანა, არასოდეს ყოფილა დევნა არც სექსუალური უმცირესობების, არც რელიგიური უმცირესობების და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის მოძალება, ასეთი პროპაგანდის მე ძალიან ხელოვნური მგონია და ესე იგი რაღაცა ტიპის ძალებს ეტყობა აწყობთ, რომ საქართველოში დაძაბულობა ამ ნიადაგზე გამოიწვიონ, რაც მიმაჩნია ასევე არის სრულიად არაკეთილ მოსურნეების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. და ის ამ პერიოდს პრეზიდენტად ბატონო ნეგატივი განცხადებდა ფიხმაურიანი მოკლედ თუ შეგიძლია დაფასთან დაკავშირებით თქვენ შეფასება როგორ არ შემიძლია ერთი წლის წინ ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნება გააჩვენა რომ იყო პრობლემები კომუნიკაციაში რომელიც ხელისუფლებას მართველ პარტიასა და ხალხს შორის უნდა იყოს ჩემთვის სასიხარულო შემიძლია გითხრათ რომ რამდენიმე თვეა ინტენსიურად რაც ჩვენ პოლიტიკურ გუნდს აქვს დაწყებული ურთიერთობა მოსახლეობასთან და ეს ურთიერთობა ყოველგვარი ტელეკამერების წინაშე, ყოველგვარი პიარის გარეშე არის სოფელ-სოფელ, ქუჩა-ქუჩა, რაიონ-რაიონ, ესე იგი დარბაზებში, საცხოვრებელ უბნებში, ადგილებში, კონკრეტულში ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრები არიან უშუალო დიალოგში ხალხთან შესული, გებულობენ მათ პრობლემებს, უსვენენ მათ გასაჭირს და ამის მიხედვით სხვადასხვა ბიუჯეტის დაგეგმვა, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტი, რომელიც შემოვიდა, მრავალ წილად იყო განპირობებული სწორედ იმ მოთხოვნებით, რომელიც ჩვენ მოსახლეობას ჰქონდა. ჩვენ მოსახლეობას აქვს საკმაოდ მძიმე სოციალური ფონი, სოციალური ვითარება არის მისთვის უმჯობესი უნდა, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე, თუ თქვენ ნახავთ, რომ საქართველოს ბიუჯეტის 2020 წლის პროექტი ითვალისწინებს ხელფასების მატებას, მასწავლებლებისთვის, პოლიციელებისთვის, პენსიების მატებას, არის ძალიან ბევრი სოციალური პროექტი, ინფრასტრუქტურული პროექტი ჩადებული, ეს არის სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ ბიუჯეტის სწორედ ისეთი პროექტი შეეთავაზებინათ საქართველოსთვის და საქართველოს პარლამენტისთვის, როგორიც ჩვენ ნახეთ. პრეზიდენტთან დაკავშირებით ცალსახად უნდა დავადასტურო პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი პატივისცემა და დარწმუნებული ვარ, რომ ის ნაკლოვანებები, რომელიც ყველა ნახეთ ჩვენ განსაკუთრებით შეწყალების გახმაურებულ საქმეებში, როდესაც სრულიად მიუღებელი ტიპის შეცდომები გაიპარა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო მწარე გაკვეთილი თვითონ პრეზიდენტისთვის, თითოეული
მოქალაქისთვის, რომ ყველა პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში, რომელიც საზოგადოებას ეხება, უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე და უნდა იყოს საზოგადოების მხრიდან მხარდაჭერილი. ამიტომ დარწმუნებული ვარ, ის მორატორიუმი, რომელიც პრეზიდენტმა გამოაცხადა, მალე შეწყდება და შეწყდება იმით, რომ ჩვენ ყველანი გავიგებთ, როგორი ტიპის სქემით, როგორი ტიპის სტრუქტურით აპირებს პრეზიდენტი შემდგომში მისი კონსტიტუციური უფლებამოსილების შეწყალების ნაცვლში განხორციელებას. დიახ, ბოდიში დაგასარით. სასულიერო პირი, რომელიც საპატრიარქოა და რომელიც საპატრიარქო პრეზიდენტს მართავს, წერილით, რომ მოხდეს მისი შეწყალება. ანუ ამ თემასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ გვაქვს პრეზიდენტისგან პოზიტივი ან თანხმობა ან მონიტორინგთან დაკავშირებით. მე გეტყვით, რომ ეს კითხვა ძირითადად პრეზიდენტის მისამართით არის, მე მის ნაცვლად რა თქმა უნდა ვერ ვილაპარაკებ, მე მხოლოდ შემიძლია გამოვთქვა იმედი, რომ მორატორიუმი მალე დასრულდება და დასრულდება ძალიან კონკრეტული პასუხით, რომ შეწყალების პროცედურა თუ როგორ ვითარებაში და რა სტრუქტურის მიერ იქნება განხორციელებული. დარწმუნებული ვარ, ვიცი, რომ პარლამენტის თავმჯდომარე, იუსტიციის მინისტრა, პრეზიდენტი ამ თემასთან დაკავშირებით ერთმანეთთან ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა და დარწმუნებული ვარ, რომ პოზიტიური შედეგითაც დასრულდება. რომელ ქვეყანაში? ამერიკის ქვეყანაში ამბობს? ჩვენს ქვეყანაში ამერიკელი პოლიტიკოსი ამბობსო და. ჩვენს ქვეყანაში საუბრობს. ა საქართველოზე საუბრობს? დიახ. დიახ. ამბობს და ამბობს, რომ ეს ყოველ დემოკრატიის ხარისხს აზიანებს. როდესაც ამერიკელი პოლიტოლოგი ჩვენს ქვეყანაში ამბობს ასეთ რამეს, ანუ მასვისაც ასე თქვით ცნობილია ეს ამბავი. არაფორმალურ მართლობაში მე არ ვიცი რა გამოიხატება, თუკი იყო ამ ასეთ ტიპის ბრალდებები რამდენიმე წლის წინ, მე ვფიქრობ, რომ ბრალდებები საფუძველი არ აქვს. ბიძინა ივანიშვილი გახავთ მართველი პარტიის თავმჯდომარე, ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკაში, მართველი პარტია მართავს ქვეყანას კადრების თვალსაზრისით, პოლიტიკის თვალსაზრისით, ბიუჯეტზე მხარდაჭერის თვალსაზრისით, ასე შემდეგ. რაც შეეხება დემოკრატიის ხარისხი არ დაკლებული ქვეყანაში, დიდი ბოდიში მომითხოვია, მაგრამ ეს სრულად საპირისპირო მოსაზრება მაქვს. ბატონ ფუკუიამას ამაში არ ვეთანხმები და მაპატიეთ და ეს უფლება დამიტოვეთ, რომ ფუკუიამას შევახსენებ, რომ არც ერთი რეიტინგით, რომელიც საერთაშორისო რეიტინგით, რომელიც საქართველოსთან მიმართებაში ქვეყნდება, არ დასტურდება ის ფაქტი, რომ დემოკრატიის ხარისხი არ დაკლებული. მე გეტყვით, რომ მომატებული. ფუკუიამა გამიგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ რამესაც გეტყვით, რომ ამერიკელი პოლიტოლოგი, რომელიც ახლა ამბობს, რომ საქართველოში არის არაფორმალური მართლობა, მოძველებული ინფორმაციების მატარებელია აშკარად და მე ესე იგი ურჩევდი მას, რომ თუ საქართველოს რამე მოსაზრებების გამოთქმა უნდა, ჯერ კარგად ინფორმაციულად უნდა იყოს მომარაგებული. უფ, ამას არ ჭირდება ამერიკელი პოლიტოლოგი, ამას მეც და ნებისმიერი ადამიანიც გეტყვის, ვინც არის მეტნაკლებად ჩახედული პოლიტიკურ ცხოვრებაში საქართველოში. ამიტომ ამით მე მის კვალიფიკაციაზე რაიმე ტიპის მაღალი წარმოდგენა ვერ შემექნება, თუკი ის ამას ამბობს. ფუკუიამამ წაიკითხოს მეტი, გაეცნოს მეც საქართველოსა და გააკეთოს დასკვნების შემდეგ, თუკი ის ასეთ რამეს ამბობს. მე არ ვიცი, ვერ გეტყვით და არა ვარ, ასე იგი, ფუკუიამისტი, რომ ახლა ვიყო მისი ნაშრომების კითხვით ძირითადად დაკავებული.